ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულომ განიხილა სასაფლაოების მოწყობისა და მოვლა-პატრონობის წესები, სადაც ერთ-ერთი ნორმა იყო შემდეგი შინაარსით, რომ ადამიანის გარდაცვლილ მდგომარეობაში დაგზავნის ასე ვთქვათ შესაძლებლობა სწორედა ეს დადგენილება, იმიტომ რომ არსებობს შემთხვევები, როდესაც გარდაცვლილის ბუნებრივი მდგომარეობა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ის დაიგზავნოს ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. ფიქრობ, ეს არ უნდა იყოს იდეალური მოცვალების ხება საქმე საქალიკო თემა და შესაბამისად ფიქრობ და მიმაჩნია, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტს არ დაურღვევია კანონმდებლობის მოთხოვნები. აღნიშნულ დადგენილებას გავლილი აქვს სამართლებრივი ზედამხედველობის ორგანოში სამართლებრივი ექსპერტიზა და მიღებულია ყოველგვარი შესაბამისი წესების დაცვით. ეს არის საგამონაკლისო შემთხვევები. კიდევ ერთხელ განმარტავ, როდესაც ადამიანის გარდაცვლილის ბუნებრივი მდგომარეობა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ იგი დაიგზავნოს ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. მასმედიაში გავრცელებული ინფორმაცია არ შეესაბამება მას. მასმედიაში გავრცელებული ინფორმაცია მე რამდენადაც ვნახე, იყო სხვა სათაური გამოტანილი, ეს ეხებოდა სასაფლაოების მოვლა-პატრონობის წესებს და არა მხოლოდ გარდაცვლილის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მდგომარეობაში დაიგზავნის შესახებ რეგულაციებს.